ანუ დღეს მე აი ამ მედლების გადმოცემა მოგიწევთ თქვენთვის. და ამავე დროს მიხარია ისიც, რომ ჩვენ ნამდვილად გავამართლებთ ის, რასაც ერქვას კოლიდა წარჩინებულ მოსწავლე გეგმა. და დარწმუნებული ვარ ყოველთვის და ყველგან იქნებით ჩვენი სკოლის სახელისა და გუნდების მატარებელი. და მიხარია ეს და ეხლა პირველ რიგში აუცილებლად უნდა გადავიცე სიტყვა გლავი მასწავლებელს, რომელსაც ნამდვილად უდიდესი დამსახურება აქვს. ყოველთვის იმედში ჩვენ მაღალ არ ხდებოდა მედლების გადაცემა, ხო და ხო, მედლის სერტიფიკატები სერტიფიკატები. ნუ ბატონ მარიამ, ერთხელ კიდევ გილოცათ ბავშვებო ამ დიდ წარმატებას, აი ნამდვილად დამსახურებული ჯილდო არის თითოეული მათგანისათვის. ვისურვებთ, რომ ასევე წარმატებით გაგეგრძელებინოთ თქვენი მოღვაწეობა უმაღლეს სასწავლებელში, როგორც სკოლაში სწავლობთ. მთავარია იყო ძალიან კარგი ადამიანები უპირველეს ყოვლისა და მერე ყველანაირი წარმატება იქნება. ძალიან სასიხარულოა, მე ეხლა ერთხელ კიდევ ვილოცავ წარმატებას, მე ყოველთვის მჯეროდა შენი და კიდევ უფრო და უფრო მაღალ წარმატებებს მიაღწევ ჯერა. არაერთხელ გისახელებია ჩვენი სკოლა და იმედი მაქვს, რომ კიდევ მრავალჯერ გასახელებ კარგი სწავლით, კარგი კაცობით, კარგი ადამიანობით და კარგი ქართველობით. კიდევ და კიდევ გილოცავ.